აქ არის ორი ფუნქციური სასწავლო ცენტრი. ეს არის სასწავლო ცენტრი საჯარო მოხელეთა გადამზადებისათვის და მეორე, რაც იაპონიის საელჩომ დააფინანსა, ეს არის აგროჰაბი და ლაბორატორია. ეს სასწავლო ცენტრი ფუნქციონირებს უკვე 2 წელია, თუმცა სარეაბილიტაციო სამუშაოები კოვიდის პერიოდში შეჩერებული იყო და დღეს დღეობით ფაქტიურად მოხდა გახსნა. ჩვენ გადავამზადეთ დაახლოებით 1000-მდე ფერმერი, სადღაც 300-მდე საჯარო მოხელე და დღეს დღეობით ფუნქციონირებთ უკვე, ველოდებით და ვქმნით სატრენინგო მოდულებს ფერმერებს, საჯარო მოხელეებს, სტუდენტებს, მოსწავლეებს, ექნებათ საშუალება, რომ აითვისონ ეს სასწავლო სივრცე. დღეს მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ვეწვი ამ ლამაზ ქალაქს ახალციხეს და დავესწარი აგროკულტურის ღონისძიების გახსნას. ეს ცენტრი იმუშავებს ლოკალური ფერმერებისთვის. იმედი მაქვს, რომ ეს პროექტი დაეხმარება ადგილობრივ ფერმერებს პროდუქციის წარმოებასა და მის მსოფლიო ბაზარზე გატანაში. მნიშვნელოვანია იაპონიის საელჩოსთან ურთიერთობა. ჩვენ დიდი ისტორია გვაქვს ურთიერთობა ის იაპონიის საელჩოსთან, ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიას, თანამდებობაში იაპონიის სახელმწიფო მაქსიმალურ მხარდაჭერას უცხადებს ყოველთვის ჩვენს სახელმწიფოს, ჩვენი ქვეყნის გაძლიერებას.